Ლიბერალებმა პარტიამ განათლების სამინისტროსთან გამაფრთხილებელი აქცია გამართა. მათი თქმით, სამინისტრმა უკვე დაიწყო მასწავლებლების გათავისუფლება ფარულად. ლიბერალების ინფორმაციით, უმუშევრად დაახლოებით 25-დან 30 ათასამდე მასწავლებელი დარჩება. ლიბერალური პარტია განათლების მინისტრს მიმართავს დროულად შეწყვეტოს უკანონო ქმედება. ეს აქცია არის პედაგოგების გამაფრთხილებელი აქცია, რომელიც არის იმ მავნე სოროსული ანტიეროვნული გადაწყვეტილების წინააღმდეგ, რომლის შესაბამისადაც პედაგოგებს ანთავისუფლებენ სკოლიდან და ეს გადაწყვეტილება შეეხება 30,000 პედაგოგს. ჩვენ მოუწოდებთ შაშკინს, ან ხელი აიღოს ამ მავნე გადაწყვეტილებაზე, ან კეთილი ინებოს და დაბრუნდეს იმ სპეცსამსახურში, რომელმაც ის გამოგვიგზავნა საქართველოში მავნე გადაწყვეტილებების მისაღებად. ამჟამად არც თანამდებობა მაქვს და არც საათები არ მაქვს. Და პენსიამდე ჯერ კიდევ ბევრი მაქვს დარჩენილი. აი როგორ მოვიქცე, რა უნდა გავაკეთო, რითი უნდა ვიარსებო? იმიტომ მოსული ვარ ჩემი პროტესტის გამოსახატავად. Christian Democratic Party Parliament Chicanatabis Ministries Missus Itho Subparliament Opposites Sarmomatkin Lebiganatabis Peroshi, Polodros Arcebul Problem of the Saubrobel Matki, Evertoga protest, Sajaros Collapse, Master Lebis, Sato Privy, Optimization, the Agnish Nestrum, Amgadat Otterbam Shesas, Lopetagogabis, Shemsi, the Bagamitus, and Shesaka Ganska, the Besagan of the Blurgan Shitres, Levan Vepozem Gaget. You head out. Იმისა, რომ განათლების სამინისტრო აცხადებს, რომ ეს ოპტიმიზაცია არ შეეხება პედაგოგებს, ბოლო პერიოდია განსაკუთრებულად აქტიურობენ პედაგოგები, უკავშირდებიან მათ შორის სკოლის დირექტორებს და გვეკითხებიან ძალიან მარტივ რამეს, რომ გამოცხადებულია სერვისიდან, ცენტრებიდან, რომ გარდაუვალი ოპტიმიზაცია სწორედ გამოიწვევს პედაგოგების შემცირებას. მოვიწვიოთ ბატონი დიმიტრი შაშკინი, განათლების მინისტრი, რომელმაც უნდა აგვიხსნას საათობრივი დატვირთვის და საავთობრივი ოპტიმიზაციის, სწორედ დაგეგმილი ოპტიმიზაციის მიზეზები და შედეგები. Პროფკავშირების წარმომადგენლებმა არასამთავრობო ორგანიზაციებს საკუთარი პრობლემები ასევე ზეწოლისა და მათ საქმიანობაში მთავრობის შარევის კონკრეტული ფაქტები გაეცნეს. საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირები უფლებადამცველ არასამთავრობო ორგანიზაციებს და მედიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრა მრგვალი მაგნის ფორმატით დიალოგის რეჟიმში ჩატარდა. მთავარი თემა პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის წინააღმდეგ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან მათი თქმით უკანონო ქმედებები იყო. Winda, არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებსაც დღეს ხვდებით, უში ხვდებოდი დიპლომატიურ კორპუსს, გავაცნოთ ის პრობლემები და ის სამართლებრივი საკითხები, რომელიც შექმნილი არის საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის წინაშე. ბრალდებები, რომლებიც დღეს გაისმა პროფესიული კავშირების ხელმძღვანელობის მხრიდან განათლების სამინისტროს მიმართულებით და ზოგადად არის ძალიან სერიოზული, წარმოდგენილია გარკვეული მტკიცებულებებიც, და არ იქნება გარკვეული ზეწოლის ფაქტების გამოდასტურებელი დოკუმენტაცია, თუმცა ბრალდებები არის იმდენად სერიოზული, რომ სჭირდება უფრო ხმა შესწავლა, რითიც ჩვენ დავინტერესდებით, როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა დიმიტრი ჩაშკინმა თბილისის 165 საჯარო სკოლაში ღია სპორტული მოედანი გახსნა. მოედანი სამინისტროს საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის სააგენტომ განახორციელა. მინისტრის განცხადებით, ახალი პროექტის ფარგლებში მსგავსი ტიპის სპორტული კომპლექსი საქართველოს ყველა საჯარო სკოლაში იქნება. პროგრამა 2000-2011 სასწავლო წლიდან ეროვნულ სასწავლო გეგმაში ცვლილებების საფუძველზე ხორციელდება და მოსწავლეთა ფიზიკურ განვითარებას და სპორტის სხვადასხვა სახეობის ინტეგრაციას ისახავს მიზნები. ეს სტადიონი აშენდა ზუსტად ერთ თვეში და სხვა სკოლებშიც ეს პროცესი მიმდინარეობს და კიდევ ერთხელ ხაზს უსვარო 15 სექტემბრამდე სადაც ამის შესაძლებლობა არის თბილისის ყველა სკოლაში იქნება ან ესეთი მოედანი ან გარემონტებული სპორტული დარბაზი. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე ჩვენი სკოლისათვის. გახარებული არიან არამხოლოდ ბავშვები, არამედ მათი მშობლები, მასწავლებლები. დღეს როდესაც ასეთი პრიორიტეტულია ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება, მნიშვნელოვანია სპორტის განვითარება მოზარდების ცხოვრებაში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს სპორტული გახსნა, იმიტომ რომ ჩვენ ტურნირებზე გავდივართ და მოზარდება გვინდა და შემდგომ ჩვენ ვივარჯიშებთ აქ სანამ ტურნირებზე გავალთ და მოვიგებთ ბევრს ალბათ. გავიმარჯებთ, ყოველთვის პირველ ადგილზე ვიქნებით.
Ილიას უნივერსიტეტთან და კავკასიასთან მომხდარი ინციდენტების დროს დაკავებულ პირთა სასამართლო პროცესს ქართული დასის ლიდერიც დაესწრება. ჯონდი ბაღათურიამ, როგორც პარლამენტის წევრმა, დაკავებულების თავდებობაზე დოკუმენტს ხელი ოფიციალურად ინციდენტის შემდეგ მოაწერა. ახალგაზრდების საქმეს ხვალ 12 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლო განიხილავს. საუბარია გადაცემა ბარიერში გასულ თვეს ერეკლე დეისაძის წიგნის განხილვისას დაწყებულ დაპირისპირებაზე. უთანხმოება საპატრიარქოს ახალგაზრდულ ორგანიზაციებსა და სახალხო მართლმადიდებელთა მოძრაობის წევრებს შორის მოგვიანებით უკვე ილიას უნივერსიტეტთან მოგზაურობდა. 24 ივნის 12 საათზე ქალაქ თბილისის საქალაქო სასამართლოში გამართება ილიას უნივერსიტეტთან და ტელეკომპანია კავკასიასთან მომხდარი ინციდენტის გამო დაპატიმრებული ახალგაზრდების სასამართლო პროცესი. ჯონდი ბაღათურიამ, როგორც პარლამენტის წევრმა, ხელი მოაწერა ოფიციალურ დოკუმენტს, რითაც თავდაპირველად დაუდგა დაპატიმრებულ ახალგაზრდებს და სასამართლოს წინაშე ოფიციალურად აიღო პასუხისმგებლობა დაპატიმრებულების გათავისუფლების შესახებ. ამიტომ ხვალინდელ სასამართლო პროცესს ქართული დასის ლიდერი დაესწრება როგორც ოფიციალური თავდები პირი. საქართველოს მოქალაქეები თავშესაფარს რუსეთის მთავრობას თხოვენ. ომის ვეტერანის დავით დავითაშვილის მეუღლემ საკუთარი და მისი ქმრის გადაწყვეტილების შესახებ დღეს ალექსანდრე შალამბერიძესთან ერთად ბრიფინგზე განაცხადა. გალინა უზიაშვილი დახმარებას ითხოვს. დავითაშვილი 1991 წლის შემდეგ საქართველოს ყველა ომში მონაწილეობდა, დღეს მას სამხედრო ბინიდან ასახლებენ. შალამბერიძის განცხადებით, მთავრობას ამის სამართლებრივი საფუძველი არ აქვს, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში კანონით ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილებაა გათვალისწინებული. დღეს იმართება აქცია დავით დავითაშვილისა, რომელიც არის სამხედრო მოსამსახურე. ასახლებენ სახლიდან სრულიად უკანონოდ, ვინაიდან კანონში წერია, რომ თუ სანაცვლო ფართს არ გამოუყოფენ ადამიანს, მათი გამოშვება შეუძლებელია. მრავალშვილიანი მშობელია, ოჯახია და მათ უშვებენ და იძულებული ხდებიან, უკვე 6 წელია ესე მდგომარეობაში არიან, თავშესაფარი თხოვნ რუსეთში. ერთადერთი ეჭვები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ არსოშვილი არის დაინტერესებული ესბინა გვარდიის სამართლოს უფროსი ესბინა გადასცეს მის ახლობელს. გვასახლებენ სახლიდან ასევე კანონის დარღვევით, ვეტერანთა კანონზე დაყრდნობით არ აქვთ უფლება გამოგვასახლონ სანაცვლოს მიუცემლად. ყვრიან ქუჩაში. ანუ არა ხელფასი, არა სამსახური, არა ჭერითავზე. ორი კვირა უშედეგოდ ვრეკავ ერთმანეთის ვინებთან. ყველა იცილებს სამსაქმეს, ყველა აზრზეა რა ხდება. უარყოფით შემთხვევაში ვთხოვ თავშესაფარს მტერს. ერთადერთი დამრჩენია შაჰიდის კამარი გავიკეთო და ავიფეთქო თავი. საკრებულოს ჯანდაცვის კომისიის თავმჯდომარე და ჩვენი საქართველოს თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი ვიქტორ დოლიძე დღეს საკუთარ კაბინეტში პირველად შევიდა. კაბინეტი დროებითია, თუმცა ვიქტორ დოლიძე მუშაობას უკვე შეუდგა. ამბობს, რომ შეეცდება ის პროგრამა განახორციელოს, რომელსაც თავისუფალი დემოკრატები ხალხს წინასაარჩევნოდ დავაზობდნენ. ამასთანავე დოლიძე თბილისელებს საკრებულოში უმრავლესობის ქმედებების გაკონტროლებას პირდება. პირველ რიგში მინდა გავეცნო ყველა ამ პრობლემას, ამის იდენტიფიცირება ჩვენ შევძელით, როგორც საარჩევნო კამპანიაში, ასევე მანამდე წინასაარჩევნო პერიოდში პასუხისმგებლობა გაიზარდა და მე უნდა ვიყო ერთგვარი ხიდი და ბრძოლის იარაღი თითოეული მოქალაქისთვის, თითოეული თბილისელისთვის, რომელსაც აწუხებს პრობლემა. ევროპის საპატენტო უწყების ექსპერტი პატრიკ ლეგონებეკი საქართველოში იმყოფება. ევროპელი ექსპერტი საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ევროპული ცენტრის ხელმძღვანელობაში ხვდება. ლეგონებეკი საპატენტის საქმიანობას გაეცნობა. შეხვედრის შემდეგ კი საქართველოს საპატენტო ინფორმაციის ევროპულ ბაზებში განთავსების საკითხი გადაწყდება. საპატენტში სამუშაო ვიზიტით იმყოფება ევროპის საპატენტო უწყების ექსპერტი, რომელიც შეხვედრებს თავს თა მომავალში მოხდეს ევროპის მონაცემთა ბაზებში, ანუ ევროპის საპატენტო უწყების მონაცემთა ბაზებში საპატენტის მიერ მომზადებული ინფორმაციის განთავსება. მე დღეს და ხოლმე იქნება მოლაპარაკება საპატენტისა და ავსტრიის საპატენტო თანამშრომლობის თაობაზე. თავი თემა იქნება საპატენტო დოკუმენტების ახალი ფორმის შემუშავება. ჩვენ შევეცდებით დავეხმაროთ საპატენტს ახალი ტექნოლოგიების დანერგვაში.